გვეტყოდა. I gotta go. ჩვენ კი ნასწავლი გვაქვს. I have got to go. I have got to go. მე ვარ ნინო რიკოკელი და დღეს ამ ვიდეოში გასწავლით თუ რატომ არ გვესმის, როდესაც ინგლისელი საუბრობს. ინგლისელი გვეტყოდა. Don't you like it? Don't you like it? ჩვენ კი ნასწავლი გვაქვს. Do not you like it? ეხლა კი განვიხილოთ რას ნიშნავს ესენი. Have got to go, have got to ნიშნავს უნდა, ხო? მაგრამ ჩვენ რადგან გვაქვს ნასწავლი have got to go, ვიმეორებ სიტყვა სიტყვით. ეს შეგვიძლია ჩვენ შევამოკლოთ ესე. Got-ს დამატებული to ერთად ჟღერს got to. Gotta. Gotta. I gotta go. ნიშნავს I have got to go. რაც შეეხება don't you's, როდესაც t-ს მერე განსაკუთრებით don't მოდის you, don't და შემდეგ you მოდის, ეს ისმის ch-t. შესაბამისად, არ ვიძახით don't you, ვიძახით don't you. ამიტომაც გვეტყოდა ინგლისელი. Don't you like it? არ მოგწონს ეს?